კონტროლის პალატა ფონდ ქართუსა და ასოციაცია ატუს ფინანსებს შეისწავლის. ორივე ორგანიზაციამ ფინანსური ანგარიშები მონიტორინგის სამსახურს უკვე გადაუგზავნა. 2011 წლის 1 ნოემბრიდან 2012 წლის 1 ივნისამდე პერიოდის ფინანსური დოკუმენტაცია კონტროლის პალატამ ქართუსა და ატუსაგან 4 დღის წინ მოითხოვა, თუმცა კომპანიებში მაკონტროლებლის მოთხოვნას უკანონოს უწოდებენ. Controlis palatam fond kartusa da asociatsia atus bolo 6 tvis finansuri angarishebi ukve miigo. Dokumentatsia savaraudo dakhla finansuri monitoringis samsakhuri sheisavlis. აღნიშნული მიმართვა ეფუძნება დასაბუთებულ ვარაუდს მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ საქართველოს ორგანული კანონის 26-ე მუხლით გათვალისწინებული გარემოებების არსებობის თაობაზე, რაც ფონდი ქართუს შემთხვევაში უკავშირდება იმ ფაქტებს, რომ იგი წარმოადგენს გაცხადებული საარჩევნო მიზნების მქონე ფიზიკური პირის ბიძინა ივანიშვილის კუთვნილ ორგანიზაციას. Controlis palatis dasabutebul varaudebs dges kartu da atu ofitsialuri tserilit gamoekhmaurnen organizatsiashi amtkitsebe rom fond kartusa da asotsiatsia atus bidina ivanishvilkhan kavshiri arts erti yuridiuli dokumentit ar dastordeba sakme is aris rom baton bidina ivanishvili ar zarmoadgens fondi kartus tamfuznebels arts gamgeobis tsevrs tsevri aris varaudi aranairat ar aris dasabutebuli da aranairi saphudzveli controlis palatas rom chventvis raime moetkhova unebashi ar arsebs კონტროლის პალატა თავის ვარაუდს, რომ ფონდ ქართუს საარჩევნო მიზნებისთვის იყენებენ, კიდევ ერთი გარემოებით ასაბუთებს. მაკონტროლებელი ორგანოს მტკიცებით, ირაკლი ღარიბაშვილი ერთდროულად ქართუს დირექტორი და ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერია, თუმცა როგორც ირკვევა, ღარიბაშვილმა ქართულ პოლიტიკური საქმიანობის დაწყებამდე დატოვა. მე ფონდი ქართუს პრეზიდენტის თანამდებობა დავტოვე 2012 წლის 14 თებერვალს, ანუ მიმდინარე წლის 14 თებერვალს, მას შემდეგ რაც გადავწყვიტე პოლიტიკაში წასვლა. კიდევ რით აპირებს კონტროლის პალატა თავისი ვარაუდების დასაბუთებას უცნობია, რადგან კონტროლის პალატაში ამ თემაზე დღეს კომენტარი არ გააკეთეს. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში კი ფიქრობენ, რომ კონტროლის პალატამ საკუთარი ეჭვები დამატებითი არგუმენტებით უნდა გაამყაროს. კონტროლის პალატამ უნდა იმოქმედოს იმ სტანდარტით, რომ თავისი დასაბუთებული ვარაუდი უფრო მეტად დაასაბუთოს, თუ ეს დასაბუთებული ვარაუდი ამ შემთხვევაში ვინმესთვის არასარწმუნოა. ფონდი ქართუ 1996 წლიდან საქმიანობს, მისი დამფუძნებელი სააქციო საზოგადოება ქართუ ჯგუფია. ასოციაცია ატუს დამფუძნებლები კი სამეწარმეო რეესტრის ამონაწერის მიხედვით ბაჭია დემეტრაშვილი, ელდარ გოგოლაძე და ეთერ დემინაშვილი არიან.